თავი 21. დაინახა რახელმა, რომ ვერ გაუჩინა შვილი იაკობს. შეშურდა თავისი დისა და უთხრა იაკობს. მომეცი შვილები, თორემ მოვკვდები. განრისხდა იაკობი რახელზე და უთხრა. ღმერთი ხომ არ ვარ, რომელმაც მუცლის ნაყოფი დაგიბრკოლა. უთხრა რახელმა. აჰა, ბილხა, ჩემი მხევალი. შედი მასთან, ჩემს მუხლებზე შობს და მეც მეყოლება მისგან შვილები. მისცა ბილხა თავისი მხევალი ცოლად და შევიდა მასთან იაკობი. დაორსულდა ბილხა და ძეუშვა იაკობს. თქვა რახელმა, ღმერთმა განმსაჯა, შეისმინა ჩემი ხმა და მომცა ძე, ამიტომ დანი უწოდა სახელად. კვლავ დაორსულდა ბილხა რახელის მხევალი და მეორე ძეუშვა იაკობს. თქვა რახელმა, ღვთიური ჭიდით შევეჭიდე ჩემს დას და ვძლიე კიდეც. და უწოდა მას სახელად ნაფთალი. დაინახა ლიამ, რომ შეწყვიტა შობა. ადგა და ზილფა, თავისი მხევალი მისცა იაკობს ცოლად. და შვა ზილფამ, ლიას მხევალმა, ძე იაკობისთვის. თქვა ლიამ, როგორ გამიმართლა და უწოდა სახელად გადი. და უშვა ზილფამ, ლიას მხევალმა, იაკობს მეორე ძე. თქვა ლიამ, ბედნიერი ვარ, რადგან ბედნიერად მიმიჩნევენ ქალები და დაარქვა სახელად აშერი. გავიდა ველად რეუბენი ხორბლის მკის დღეებში, იპოვა მანდრაგორები და მიართვა დედას. უთხრა რახელმა ლიას, ბთხო, მიწილადე შენი ძის მანდრაგორები. უთხრა ლიამ, ქმარი რომ წამართვი აღარ ყოფნის, ახლა ჩემი ძის მანდრაგორებსაც მართმევ. უთხრა რახელმა, ამაღამ შენთან დაწვეს იაკობი. ოღონდ მომეცი შენი ძის მანდრაგორები. საღამოშამს, ველიდან რომ დაბრუნდა იაკობი, გამოეგება ლია და უთხრა, ჩემთან შემოდი, რადგან ჩემი ძის მანდრაგორებით გამოგისყიდე. და იმ ღამით იაკობი მასთან დაწვა. უსმინა ღმერთმა ლიას, დაორსულდა და მეხუთე ძე უშვა იაკობს. და თქვა ლიამ, საზღაური მომცა ღმერთმა, რადგან მივეცი ჩემი მხევალი ჩემს ქმარს. და უწოდა სახელად ისაქარი. კვლავ დაორსულდა ლია და იაკობს მეექვსე ძე უშვა. თქვა ლიამ, კარგი საჩუქარი მარგუნა ღმერთმა, ახლა კი ჩემთან დამკვიდრდება ჩემი ქმარი, რადგან ექვსი ძე გავუჩინე და უწოდა სახელად ზებულონი. ამის შემდეგ შვა ასული და დაარქვა სახელად დინა. გაიხსენა ღმერთმა რახელი, ისმინა მისი და გაუხსნა საშო. დაურსულდა, გააჩინა ძე და თქვა, მიხსნა ღმერთმა სირცხვილისაგან. უწოდა სახელად იოსები და თქვა, სხვა ძეც შემძინო სუფალმა. მას შემდეგ, რაც იოსები გააჩინა რახელმა, უთხრა იაკობმა ლაბანს. გამიშვი რომ წავიდე ჩემს ქვეყანაში. მომეცი ჩემი ცოლები და შვილები, რომელთათვისაც გემსახურე და წავალ, რადგან იცი ჩემი სამსახური, როგორც გემსახურე. უთხრა ლაბანმა, თუ ვპოვე მადლი შენს თვალში, ჩემთან დარჩი, მივხვდი რომ შენს გამო მაკურთხა უფალმა. უთხრა, თქვი, რა სითხოვ ჩემგან საზღაურად და მოგცემ. უთხრა იაკობმა, შენ ციცი როგორ გემსახურე და როგორ გამრავლდა შენი საქონელი ჩემს ხელში, რადგან ჩემამდე ცოტა ყავდა და ფრიად გაგიმრავლდა. გაკურთხა შენ უფალმა ჩემი მოსვლით, ჩემი სახლისთვის კი როდის ღავიზრუნო. ჰკითხა ლაბანმა, რა მოგცე? მიუგო იაკობმა, ნურაფერს მომცემ, რასაც გეტყვი, იმ საქმეს თუ გამიკეთებ, კვლავ დავწყევსავ და დავიცავ შენს წყვარს. გავივლი დღეს შენს ფარაში და გამოაცალკევე ყოველი დაწინწკლული და ჭრელი კრავი, ყოველი შავი ცხვარი და ჭრელი და დაწინწკლული თიგანი, და ეს იქნება ჩემი გასამრჯელო. და მომეგოს ჩემი სიმართლის ამებრ იმ დღეს, როცა მოხვალ, რათა იხილო ჩემი გასამრჯელო შენს წინაშე. ყოველი თხა, რომელიც დაწინწკლული და ჭრელი არ იქნება, ხოლო ცხვარი შავი, ნაქურდლად ჩამითვალე. უთხრა ლაბანმა, დაიყოს შენი სიტყვის ამებრ. და გამოაცალკევა იმ დღეს ლაბანმა ყველა ზოლიანი და ჭრელი ვაცი, ყველა დაწინწკლული და ჭრელი ნერვი, და ყველა, რომელსაც თეთრი ერია, ყველა შავი ცხვარი და თავის ძეებს ჩააბარა.
და დაცილდა იაკობს ლაბანის სამი დღის საბალ მანძილზე და მწყემსავდა იაკობი ლაბანის დანარჩენ ფარას. აიღო იაკობმა ალვის ხის, ნუშისა და წაბლის ნედლი წნელები და ისე შემოაჭრა ქერქი, რომ თეთრი ზოლები გამოჩენილიყო. აჭრელებული წნელები გეჯებში ჩაალაგა, სადაც ცხვარი წყლის დასალევად მიდიოდა და ახურდებოდა ხოლმე. ხურდებოდა ცხვარი წნელების წინ და იგებდა ზოლიან, დაწინწკლულ და ჭრელ ბატკნებს. გამოაცალკევებდა იაკობი ბატკნებს და ლაბანის ზოლიანი და შავი ფარის პირდაპირ აყენებდა. ასე გამოყო თავისი სამწყსო და არ დატოვა ლაბანის ფარასთან. ჯანსაღი ფარის ახურებისას იაკობი ცხვრის თვალწინ დაზოლილ წნელებს ჩახყრიდა ხოლმე გეჯებში, რათა წნელებთან შეწყვილებულიყვნენ. და როცა სუსტი იყო ფარა, არ ყრიდა. ლაბანს სუსტი რჩებოდა, იაკობს კი ჯანსაღი. და ძალიან გამდიდრდა ეს კაცი. ფრიად გაუმრავლდა ცხვარი, მხევლები და მსახურები, აქლემები და სახედრები.